დღევანდელი დღის რიცხვია 14 მილიარდ 500 მილიონი დოლარი. სწორედ ამ ღირებულების ქონება დაკარგა უმდიდრესმა ამერიკელმა მეწარმემ, ილონ მასკმა სულ რაღაც ერთ კვირაში. Forbes-ის შეფასებით Tesla-ს გამზღვანელი ამჟამად 188 მილიარდის ქონებას ფლობს და ის უმდიდრესი მეწარმეების რეიტინგში მეორე ადგილს იკავებს, რა თქმა უნდა, ბერნარ არნოს გვერდით. Musk-ის ქონების კვეთრი შემცირება პირდაპირ კავშირშია საფონდო ბირჟაზე კომპანია Tesla-ს აქციების ვარდნასთან, რომლის ღირებულებაც ერთკვირიან წელში 7%-ითაა შემცირებული. თავის მხრივ Tesla-ს აქციების შემცირება არადამაკმაყოფილებელ კვარტალურ შედეგებს უკავშირდება. მართალია, კომპანიამ რეკორდული რაოდენობის ელექტრომობილების წარმოება შეძლო, თუმცა დაფიქსირებული შედეგი მაინც 10000 ერთეულით ჩამოუვარდებოდა ანალიტიკოსების პროგნოზს. სხვადასხვა მოხსენებული ფაქტი ინვესტორებმა და ტრეიდერებმა ნეგატიურად მიიღეს, რაც Tesla-ს კაპიტალიზაციაზე მკაფიო დაისახა. ამჟამად კომპანიის საბაზრო ღირებულება 580 მილიარდ დოლარს შეადგენს. ცნობისთვის 2021 წელს აღნიშნული მაჩვენებელი 1 ტრილიონ 230 მილიარდ დოლარს აჭარბებდა, თუმცა მას შემდეგ Tesla-ს კაპიტალიზაციაც და ილონ მასკის ქონებაც კვეთრად დაეცა.